60 წლის ქალბატონი, რომელიც მკურნალობს გულის უკმარისობის გამო, უჩივის გულის ცემის უსიამოვნო შერწნებასა და მასის შემცირებას. რომელ დაავადებას ივარაუდებდით და როგორ უმკურნალებდით ელექტროკარდიოგრაფის გაანალიზების შემდეგ. როგორც ხედავთ, არცერთ განხრაში, არცერთი QR-ის კომპლექსის წინ, წინაგულების ერთიანი სისტოლის ამსახველი პეკბილები არ დარეგისტრდა. და მის ნაცვლად, ცალკეული ფიბრილების ასინქრონული გაუსრული შეკუმშვის ამსახველი უწესრიგო ტალღებია გულის მთელი ციკლის განმავლობაში. უფრო მკაფიო ჩანს მეორე განხრაში და გულგერდის ბეპირველ ბემეორე განხრებში. მარგოჭოვანი QR-ის კომპლექსები არის არარეგულარული, სხვადასხვა ერე ინტერვალები. აქ მაგალითად ეს ინტერვალი ტოლდება 2 დიდ კვადრატს, აქ 3 დიდ კვადრატს. ანუ პარგუჭევის შეკუმშვის სიხშირე მერყეობს 75-ს და 150-ს შორის წუთში. QR-ის კომპლექსები არის ნორმალური. ესე იგი, ელექტროკარდიოგრაფიაზე წინაგულების ციმციმის, წინაგულთა ფიბრილაციის დამახასიათებელი ელექტროკარდიოგრაფიული ნიშნებია. გულის ერთული ღერძის შეფასებული პირველ, მეორე, მესამე განხრებში ხედავთ, რომ არის ნორმალური, გვაქვს დომინანტური ერგბილები. გაზიარებულ განხრებში კიდურებიდან AVR-ში, AVL-სა და AVF-ში ხედავთ ერთეული რიგარეში შეკუმშვის ამსახველ QR-ის კომპლექსებს. ექსტრასისტოლას. ეს ექსტრასისტოლური QR-ის კომპლექსები არის დეფორმირებული და გახანგრძლივებული, განსხვავებული სხვა კომპლექსებისგან. მათში ეს სეგმენტებს და ტეკბილებს აქვთ ძირითადი კვირის დისკონტანტური განლაგება. ძნელი არ არის მის მიხედრად, რომ ეს არის პარგუჭოვანი ექსტრასისტოლა. ბემიოტრი განხრაში ხედავთ ეს სეგმენტის ჰორიზონტალურ დეპრესიას. ეს სეგმენტის სტომა იზოხაზს ქვემოთ ბემიოტრი განხრაშიც. მაგრამ აქ ეს დეპრესია არის არა ჰორიზონტალური, არამედ ქალამისებული, გობისებრი. როგორც ხედავთ, პაციენტის სომს დიგოქსინს, ამიტომაც ქონდა ეს სეგმენტის გობისებრი, ქალამისებრი დეპრესია ბემიოტრი განხრაში, მაგრამ მიუხედავად ამსაგულე გლიკოზიდის მკურნალობისა, გულისცემის სიხშირის ეფექტური კონტროლი მაინც ვერ მოხერხდა. და სწორედ ამით აიხსნება გულისცემის უსიამოვნო შეგრძნების ჩივილები 60 წლის ქალბატონში. ბემიოტრი განხრაში ეს სეგმენტის ჰორიზონტალური დეპრესია მეტყველებს მიოკარდიუმის იშემიაზე. როდესაც მოცემული არითმიის მქონე პაციენტში პარკუჭების შეკუმშვის სიხშირის ადეკვატური გაიშვეთება ვერ ხერხდება დიგოქსინის მკურნალობის ფონზე, ჩვენ პირველ რიგში ვფიქრობთ თირეოტოქსიკოზზე. თირეოტოქსიკოზი შეიძლება ექსნას მასის შემცირებაც, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ სხვა ვარიანტებიც, რომლებიც ხასიათდება როგორც მოცემული არითმიით, ასევე მასის შემცირებით. ეს ვარიანტებია: ინფექციური ენდოკარდიტი სარკლოვანი მანკების დროს, ავთვისებიანი სიმსივნის მეტასტაზები ან პერიკარდიუმში, ან მიოკარდიუმში და ალკოჰოლიზმი. 4 შედარებით გავრცელებული ძირითადი მიზეზი. ჩვენ დაგვჭირდება დამატებითი გამოკვლევებიც: ეკგ-კარდიოგრაფია, გულგერდის რენტგენოგრაფია და ფარისებრი ჯირკვლისა და ხმისძვრის ფუნქციური ტესტები. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ელექტროკარდიოგრაფიაზე ასახული იყო მოცემული არითმიის ტაქისისტოლური ფორმა, მიოკარდიუმის იშემია და დიგოქსინის ეფექტი.